Მოგესალმებით, თვითონ ჟურნალისტებად და ყოველდღიურ ზამებად ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავად ოფიშირო წარმოგინა ქალაქ თბილისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, ის გუნდი, რომელიც იბრძოლებს იმისთვის, რომ თბილისში გაგრძელდეს ყველა ის პოზიტიური ცვლილება, რომელიც ბოლო წლებში მიმდინარეობს ქალაქში, თბილისის მოსახლეობა იყოს უკეთესად, მის თვითო ქუჩაზე, თვითო უბანში იყოს მეტი განვითარება და ამის შედეგად ყველა თბილისელის ოჯახი მომავალი წლების განმავლობაში ცხოვრობდეს უკეთ და იღებდეს მეტ სარგებლოს. ვიქრობენ ამ შესანიშნავ ათეულს, გამოჭედი წარდგენა ჩემგან არ ჩნდება, საზოგადოებამ კარგად იცნობს. ამასთანავე ყოველი თბილისელი კიდევ ერთხელ დაფიქრდება, თუ რა სარგებლოს მოუტანს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მომდევნო 4 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ქალაქს და სწორედ ამ სულისკვეთებით დარწმუნებული ვარ გააკეთებს თავის არჩევანს. ამ არჩევნების წინაც აქტუალურია ჩემი საზრით შეკითხვა, რატო ნაციონალური მოძრაობა ვაწყდის თავს. ამ შეკითხვაზე პასუხი ჩემი საზრით მდგომარეობს შემდეგ კითხვაში. არის თუ არა თბილისი, არის თუ არა საქართველო უკეთესი ქვეყანა, ვიდრე იყო 8 წლის წინ? არის თუ არა თბილისი უკეთესი ქალაქი, ვიდრე იყო 8 წლის წინ? და არის თუ არა, მიუხედავად ყველა პრობლემებისა, ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება უკეთესი, ვიდრე იყო 8 წლის წინ? ამ შეკითხვაზე პასუხი, დადებით პასუხი აქვს ჩვენი მოსახლეობის დიდ უმრავლესობას, უფრო მეტს, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას უჭერს მხარს. ეს პირველ რიგში იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მოქალაქეებს არ უნდათ წარსულში დაბრუნება. ჩვენს მოქალაქეებს არ უნდათ წარსულზე უცხოვრება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მოქალაქეები და ჩვენი ხალხი არ დაუშვებს აშენებულის განგრევას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ხალხს კარგად ესმის ის გამოწვევები და საფრთხეები, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარშემოა, მაგრამ არასდროს დათმობს თავისუფლებას. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ხალხი ხედავს განვითარებას, მაგრამ სამართლიანად მოითხოვს კიდევ უფრო მეტ განვითარებას. ამიტომ ნაციონალური მოძრაობის გნება კრედო, გნება დოქტრინა მდგომარეობს შემდეგში: არ დაუშვათ წარსულის დაბრუნება, არ დაუშვათ აშენებულის დანგრევა, არასოდეს დაუჩოხოთ მტერს და მეტი სარგებელი მოუტანოთ ჩვენ ხალხს.